توماس غابربي ეს არის გიორგი კეკელიძის ახალი წიგნი გურული დღიურების ავტორი ამჯერად მკითხველის წინაშე მეზღაპრის სტატუსით წარდგა. გამოცემის პირველ სერიაში ხუთი ზღაპარი შევიდა. ჯუჯებთან ერთად ზღაპრულ სამყაროში ყველა თაობის მკითხველს შეუძლია იმოგზავროს. ეს იქნება ისტორიების სიკეთის გამარჯვებაზე ბოროტებასთან დაპირისპირების გარეშე. ეს არის საბრების წიგნი ბიჭზე, რომელიც თხე არის, ჩვეულებრივი ბიჭი, საღამოთი არის ჯუჯა და რა თქმა უნდა ყავს ბებია, რომელიც არის ბებიათა კავშირის ხელმძღვანელი. ამავდროულად არიან ჯადოსნური სამყაროს წევრებიც და საბრები არიან, საბრები არის რეალურად დაწერილი ამბებზე, რომელიც ჩვენ გადავხვდა მე ჩემს თაობას. ტიპაჟებით საკმაოდ თანამედროვე ყავს გიორგის შექმნილი და აქედან გამომდინარე შეიქმნა მართლაც ძალიან დადებითი ფიქრობ, ძალიან დადებითი ტიპაჟები და თანამედროვე ფენტეზი, რომელიც დღესდღეობით საქართველოში ძალიან ნაკლებად ხდება.